25 თავრობა დასავლეთიდან 60 მილიონ ლარიან გრანტს მიიღებს, რაც ბოლო 20 წელში მინიმალური ამის შესახებ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო წერს. TI საქართველოს მთავრობის მიერ პარლამენტისთვის წარდგენილი მომავალი წლის ბიუჯეტის მოკლე ანალიზ აქვეყნებს და აღნიშნავს, რომ თანხები 91 მილიონი ევროთი ნაკლები იქნება. ორგანიზაციის ცნობით, ცალკე აღებული ევროკავშირის გრანტი 92 მილიონი ლარით მცირდება და მხოლოდ 15 მილიონი ლარი იქნება. ორგანიზაცია შეაცხადებს, რომ 2024 წელთან შედარებით გრანტები 2.5 ჯერ შემცირდა. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ ამ სიკეთეების დაკარგვაზე პასუხისმგებელი ქართული ოცნების ხელისუფლებაა. Ეს არის გამოწვეული იმ საგარეო პოლიტიკის ცვლილებით, რომელიც ქართულმა ოცნებამ განახორციელა ბოლო წელიწად ნახევრის განმავლობაში და განსაკუთრებით რუსული კანონის მიღების შემდეგ. Ის ურთიერთობები, რომელიც პრაქტიკულად ყველა ხიდი, რომელიც შესაძლოა ჩვენს დასავლეთ პარტნიორებთან აქამდე არსებობდა და ამას პრაქტიკულად თაობები დაჭირდა იმისათვის, რომ ეს ხიდები აღდგენილი ყოფილიყო, შესაბამისად აბსოლუტურად ყველა არის ჩატეხილი. აბსოლუტურად ბუნებრივია ასეთ ვითარებაში ამ ტიპის სრულყოფილი გადაწყვეტილება ჩვენი დასავლეთ პარტნიორების მხრიდან. Უბრალოდ ყველაზე მძიმე და ძალიან რთული არის ის, რომ რეალურად ჩვენ გარდა იმისა, რომ კარგავთ ჩვენი უსაფრთხოების ერთ-ერთ მთავარ სრულყოფილ გარანტორს, მათ შორის ჩვენი სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის, მათ შორის სოციალურ-ეკონომიკური თვალსაზრისითაც ეს იქნება საკმაოდ მძიმე, რომ ვთქვათ, ერთი. ეს არის ისევ და ისევ ქართული ოცნების პოლიტიკის ბრალი, რომ დღეს ჩვენ ვერ ვსარგებლობთ მდიდარი ქვეყნების მიერ მოწოდებულ დახმარებაზე, რომელიც ყველაზე მეტად ესაჭიროება ჩვენი ქვეყნის დემოკრატიულ ინსტიტუტების გამყარებას.